მოგესალმებით, მე მაკომ ესტუმიშვილი ვარ და მსოფლიოში განვითარებულ სიახლეებს გადაგცავთ. Prezidentovis candidati Hillary Clinton-i mis mtavar medokhes Donald Trump-s 6%-it ustrebs. Asetia saagendo Reuters-is dagvetit chatarebuli sotsiologiuri gamokitvis shedegebi. Kerzot Clinton-istvis khmis misatsemat respondentebis 41%-ia mzat, Trump-istvis ki 35%. Rogorc Reuters-i aghnishnavs 2012 zlis saprezidento archevnebis dros Amerikis Sheertebuli Shtatebis mokhmedi prezidenti Barack Obama mtavar medokhes Mitt Romney-s 5%-it ustrebda. Gamokitva 15 avgustos chatarda da mashi 1132 va respondentva miigo monatsileoba. Rio de Janeiro-shi Evropuli Olimpiuri Komitetebis khemzvoneli Patrick Hickey Olimpiadis biletebis ukanelo gaqidvis sakmestan dakavshirebit daagaves. Saertashorisho Olimpiuri Komitetis 71 tslis tsevri ejmitanilia biletebis gadamridvelistvis ukanelo gadatsemashi, mati upro maghal fasad gaqidvis miznit. Erti dghit adre Rio-shi daagaves mamakatsi romolsats 800 bileti aghmoachda. Politsiis ganxadebit Hickey-m dakavebis dros gaktsevas tsada. Dakavebis shemdeg is sheuzlod Ahta da sa medicino da ahmareba ahmoučines. Patrick Hickey aseve Irlandiis Nacionalul Olimpiur Komitets khemzvanelobs. Augustos Italiei, Saprangetisa da Germaniis liderebis shekhvedra gaimarteba. Matteo Renzi, Angela Merkel da François Hollande molaparakebs Italiaši gamartaven. Sami kveqnis lideri Didi Britanetis dasvlis shemdeg Evrokavshiris momauli sakitxze imsjelebs. Italiis premieris, Saprangetis prezidentisa da Germaniis kanclerish shekhvedra Italiis samkhedro sazgvao zalebis aviavizit. Giuseppe Garibaldi sportze gaimarteba. Rogorc mosaudnelia Matteo Renzi, Angela Merkel da François Hollande ertobliu preskonferentsias aviamzidis sportze gamartaven. Donald Trump-is prezidentoba msoplios naglebad usaptkhos gaxdis. Amis shesakhe BBC-stan intervyushi NATO-s qopilma generalurma mdivanma Anders Fogh Rasmussen-ma ganatskhada. Rasmussen-i darzunebulia, rom tuki respublikeli Donald Trump-i Amerikis Sheertobuli Shtatebis prezidenti gaxdeba, Evropa da dasavleti upro arastabiluri ikneba. Problema imashia, rom Donald Trump-i NATO-s motzvelebuls utsodebs. Is ejobs, rom Amerikis Sheertobuli Shtatebi daitsos mokavshireebs. Is uars ambobs Rusetis mier Qirimis aralegaluri aneksiis dagmobaze. Is amtkitsebs, rom Ruseti Ukrainashi ar aris. Qualoferi es beor gaurgovlobas vadebs, ganatskhada intervyushi NATO-s qopilma generalurma mdivanma. Shvedetis gadatlebis ministruma Sintraleshi avtomobilis martvis gamo tanamdeboba datova. Ministri politsiam gaachera mas sisxchi alkoholi aghmoachda. 29 tslis Aida Hajialichim premier-minis gadadgomis shesakheb ukve mimarta. Hajialichi zarmoshobit Bosnia-Hertsegovinadan aris. Is Shvedetshi 5 tslis asakshi gadavida satskhovreblat 2014 tslis ki kveqnis gadatlebis ministri gaxda. Recep Tayyip Erdoğan-ma Washington-s ultimatumi zaukena. Ankara-shi saprezidento rezidentsiis tsin shekrebil atasobit mkhardamjertan sitqvit gamosvlis dros Turketis prezidentma ganatskhada, rom Amerikis Sheertebulma Shtatebma unda gaaketos archevani. Aichios Turketi an Fethullah Gulen-i. Ofitsialuri Ankara samkhedro gadatrialebis mtsdelobis organizebashi soret Amerikis Sheertebul Shtatebshi mtskhovreb Gulen-s adanashaulebs da Washington-isgan mis ekstradirebas itkhos. Ramdenime kviris tsin Turkechi samkhedro gadatrialebis mtsdelobis dros 240-ze meti adamiani daiguba, 2200-i ki dashavda. Amerikis Sheertebuli Shtatebis Demokratul Partiaze Murigi kibertavdasqma ganxortsielda, rogorc BBC itqobineba, hakerebma internet-siurtseshi akhali dokumentebi gaavtseles. Ramdenime dghis tsin amave pirma internetshi Amerikis Sheertebuli Shtatebis Kongressis titkmis 200 qopili da mokmedi Demokratiuli Partiis satelefono nomrebi da piradi sakontakto monatsemebi gaavtsela. Kibertavdasqma Demokratiul Partiaze gasul tsvesats ganxortsielda. Amerikis Sheertebuli Shtatebis Demokratiul Partiashi Qualze saubroben. Turketis prokuratura Fethullah Gulenistvis samudamo patimrobasa da 1900 წლის თავისუფლების აღკვეთას ითხოვს. Ამის შესახებ France Press-ი თურქულ მედიაზე დაყრდნობით იტყობინება. Პროკურატურა Gulenis 4.8 მილიონი დოლარი დაჯარიმებას ითხოვს.
Orietas Hutas, Ostașuit Guardian, Sabral de Bodas Mașinat Pamiarom, Giules Brali, Edeva, Constituțiulic, Srigis, Zalis, Gamovenebit, Gainat Gurebis, Mstelobeși, Azeveșe, Ierahebuli, Teroristuli, Dajgupebis, Chamuali, Bebasada, Helmzvanelobeși, Turketis, Helisuplevac, Kadepstrom, Giulenit, Hutmeti, Ivlisi, Samhedro, Gadatrialebis, Mstelobis, Organizatoria de Americi, Șertebuli, Statebis, Gad, Vis Extradireva, Sitkov, Tavat, Giuleni, Praldeva, Suar, Hops. New Yorkis მცხოვრებმა დაჯგუფება ისლამურ სახელმწიფოსთან კავშირში თავი დამნაშავე ცნო. ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის სამინისტროს ცნობით 25 წლის ემანუელ ლატჩმენმა აღიარა, რომ ჯიჰადისტებს ფინანსურ მხარდაჭერას უწევდა და 2015 წლის დეკემბრის ბოლოს ერაკს გეგმავდა. გამოძიების ინფორმაციით ლატჩმენი გასული წლის ბოლოს ისლამური სახელმწიფოს წევრს დაუკავშირდა, რომელიც ტერაქტთან დაკავშირებით ინსტრუქციებს ინტერნეტის საშუალებით აძლევდა. ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე 2015 წლის 30 დეკემბერს დააკავეს, მას 20 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Vagrizelebt gamoshobas New York-ში 49 ორსული ქალი ზიკას ვირუსით არის ინფიცირებული. Ამის შესახებ New York-ის მერმა ბილ დე ბლაზიომ განაცხადა. New York-ში გამოკვლევა ჩაუტარდა 3000-ზე მეტ ორსულს. 49 მათგანს დადებითი შედეგი დაუფიქსირდა, რაც ძალიან სამწუხაროა. Ერთი ჩვილი ზიკათი გამოწვეული მიკროცეფალიით დაიბადა, განაცხადა ბლაზიომ. ამერიკის შეერთებული შტატების უმსხვილეს მეგაპოლისში ზიკას ვირუსი ცუმცირე 483 ადამიანია ინფიცირებული. ზიკას ვირუსი პირველად 1947 წელს ურუგვაიში აღმოაჩინეს, თუმცა 2015 წლიდან ვირუსი სწრაფი ტემპით ვრცელდებოდა ლათინური ამერიკის ქვეყნებში. მიმდინარე წლის დასაწყისში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ზიკას ვირუს მსოფლიო მასშტაბის საფრთხე უწოდა. Sudanში წყალდიდობას 100-ზე მეტი ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. წყალდიდობის შედეგად რამდენიმე სოფელი დაიტბორა და ათასობით სახლი განადგურდა. გადაუღებელი წვიმები დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში არ შეწყვეტილა, რამაც დინარეების ადიდება გამოიწვია. ბოლო მონაცემებით დაახლოებით 8000 სახლი დაინგრა, მინიმუმ 100 ადამიანი კი დაიღუპა. Stichiის გამო ათასობით ადამიანი მდინარეების ადიდების გამო იძულებული გახდა საკუთარი საცხოვრებელი სახლი დაეტოვებინა. ქვეყნის სამაშველო სამსახური საგანგებო რეჟიმში მუშაობს. Წყალდიდობას ებრძვის ლუიზიანაც. სტიქიამ 3 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ევაკუირებულია 1000-ობით ადამიანი. სამაშველო სამსახურს გვარდიაც ეხმარება. სამძებრო სამაშველო ოპერაციები ვერტმფრენებითაც ტარდება. გრძელდება დაკარგულთა ძიება. მეტეოროლოგები კი გადაუღებელ და ძლიერ წვიმას კიდევ 1 კვირის განმავლობაში ვარაუდობენ. ძლიერი წყალდიდობის გამო ლუიზიანას გუბერნატორმა საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. Კალიფორნიის შტატში ტყის ხანძარმა 200-მდე საცხოვრებელი სახლი გაანადგურა. კალიფორნიის გუბერნატორმა ჯერი ბრაუნმა შტატის 2 საგრაფოში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. ცეცხლმა 175 ნაგებობა გაანადგურა. ძირითადად საცხოვრებელი სახლები, ასევე სახანძრო პოსტა და რამდენიმე კომერციული შენობა. სტიქიის ზონიდან მოსახლეობა ევაკუირებულია. ცეცხლის სწრაფ გავრცელებას ჰაერის მაღალი ტემპერატურა და ძლიერი ქარი უწყობს ხელს. Იემენში ავიაიერიში შედეგად 10 ბავშვი დაიღუპა, დაშავებულია 21 არასრულწლოვანი. ინფორმაციას ამის შესახებ საერთაშორისო ჰუმანიტარული ორგანიზაცია ექიმების საზღვრებს გარეშე ავრცელებენ. ორგანიზაციის ინფორმაციით დაღუპულების ასაკი 15 წელს არ აღემატება. საუდის არაბეთის თავდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ კოალიციაში შემავალი ქვეყნების გამანადგურებლებმა ჰუსტიტის მიამბოხეების საწნელი ბანაკი დაბომბეს, რა დროსაც მოკლულ იქნა მათი ლიდერი. იემენის მთავრობამ დაბომბამდე დაადასტურა, რომ აღნიშნულ რაიონებში სკოლები არ მდებარეობს. გაეროს ინფორმაციით, მხოლოდ აპრილში იემენში კონფლიქტს 200 ადამიანი ემსხვერპლა. ნიგერიაში მოქმედი ისლამისტური დაჯგუფება ბოკო ჰარამი ვიდეოს ავრცელებს, რომელშიც გადაცებული სკოლის მოსწავლე გოგონები ჩანან. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. მედიის ცნობით ვიდეოში
ორმოცდაათი გოგონაჩას ტყვეების სკოლის მოსწავლეები არიან, რომლებიც ტერორისტული ორგანიზაციის წევრებმა გაიტაცეს. ვიდეოში ერთ-ერთი გოგონა მთავრობას თხოვს, როგორმე გაათავისუფლონ ისინი ტყვეობიდან. Boko Haram-მა ცოტა ხნის წინ ისლამისტურ სახელმწიფოსთან შეერთების შესახებ განაცხადა. Guantanamo-ს ციხიდან 15 პატიმარი გადაიყვანეს, 12 იემენელი და 3 ავღანელი არაბთა გაერთიანებულ საემიროში გააგზავნეს. Pentagonის მონაცემებით 2002 წელს ჯორჯ ბუშის ადმინისტრაციის მიერ გახსნილ Guantanamo-ს ბანაკში სულ 61 პატიმარი რჩება. საერთაშორისო ორგანიზაციის Amnesty International-ის უფლებათა დამცველები აცხადებენ, რომ 15 პატიმრის Guantanamo-ს ციხიდან გადაყვანა ადასტურებს ბარაკ ობამას კიცე განზრახვას დახუროს ციხე პრეზიდენტობის ვადის ამოწურვამდე. Guantanamo-ს ციხის დახურვა ბარაკ ობამას ერთ-ერთი მთავარი წინასაარჩევნო დაპირება იყო. Vagzele ptamușoba zbarușii momhtari mitizrua zhra adamiani e mshărbula. Arekipas provinciași momhtari mitizkășa bizgăbi simzlovre hutmtal otkmiatăt magniduda și adgenda. Gangreulia otmulțam de sațhorebeli sahli, blogirebulia gzebi. Ramdenime da sahlebuli punkti electroenergii zgare și adarčenili. Perus Geofizikis Institutis mărățamabit mitizruis epicentri kalak Chivaidan 10 km-ში მდებარეობდა. Stichii zonași ჩავიდნენ mașuelebi, დაზარალებულებისთვის ორგანიზებულია დროებითი თავშესაფარი. Ყველაზე მეტად სტიქია მთის სოფელი იანგე და აზარალა, სადაც სახლები 60%-ზე მეტი დაინგრა. Germaniaში მცირე ზომის კერძო თვითმფრინავის მფრინავმა 12 საათი ხეზე გაატარა, მას შემდეგ რაც მისმა საფრენმა აპარატმა კატასტროფა განიცადა. Ინციდენტი გერმანიის სამხრეთ ნაწილში, ქალაქ შტუტგარდიდან 30 კილომეტრში მოხდა. მაშველებმა მფრინავის დახმარება ღამის საათებში ვერ შეძლეს. არსებობდა საშიშროება, რომ თვითმფრინავი 30 მეტრის სიმაღლიდან ჩამოვარდებოდა. მფრინავის ჩამოყვანა მხოლოდ მომდევნო დღეს გახდა შესაძლებელი. NASA-ს ინფორმაციით 2016 წლის ივლისი რეკორდულად ცხელი თვე იყო. NASA-ს მთავარი კლიმატოლოგის განცხადებით მიმდინარე წლის ივლისში ჰაერის საშუალო ტემპერატურა ცელსიუსით 0.84 გრადუსით მაღალი იყო. საშიშია ის, რომ ჩვენ შევდივართ ეპოქაში, როდესაც ყოველი მომდევნო თვე ან წელი იქნება რეკორდულად ცხელი, ამბობს სტენფორდის უნივერსიტეტის კლიმატოლოგი კრინფილდი. Rios Olimpiadaze sportsmeni წაიქცა და მეტოქეს ფეხი დაუზიანა. 5000 მეტრზე სირბილში ახალზელანდიელი ნიკი ჰემბლინი მოულოდნელად წაიქცა. მას უკან მორბენალი ამერიკელი ები დაგოსტინი წამოედო და ფეხი იხსო. ამის შემდეგ ისინი ეხმარებოდნენ ერთმანეთს ფინალამდე მისვლაში. Mă duc la barom cu ora 3, mă duc la barom cu ora 6, mă duc la barom cu ora 7.